რა დუა ახას მოგესალმებით კიდევ ერთხელ ახლა საათზე მეტი რჩება ქართული ოცნების მცხეთის აქციის დაწყებამდე ჩვენ საშუალება გვაქვს ვიდრე ძირითად პოლიტიკურ გზავნილებას მოვისმენთ ტრიბუნიდან გავისაუბროთ კოალიციის აღმასრულებელ მდივანს ნოდარ ხადურს ბატონო ნოდარ მოგესალმებით უკვე რიგით მეოთხე აქცია იმართება საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების დღეს რა კონკრეტულ პოლიტიკურ თუ სხვა საკითხ გზავნილებას მოვისმენთ საზოგადოება კოალიციის სხვადასხვა ლიდერისგან დაველოდოთ კოალიციის ლიდერის გამოჩენას მე სრულიად საქართველოს ულოცავა ამ დღეს თქვენ ხედავთ როგორი მონდომება ადამიანების უამრავი ათეულობით ათასი ადამიანია მცხეთაში მოსული და დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო გზავნილებს გავიგებთ მათ შორის პროგრამული მიმართულებით რომელიც სას კოალიციის ლიდერი გააჟღერებს. ბატონო და ასე ვთქვათ ერთ-ერთი აქტუალური თემა ქვეყანაში ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრ დანიშნვასთან ერთად არის ის რომ გუშინ პრეზიდენტმა გააჟღერა დასაქმების მინისტრის პორტფელის შექმნასთან დაკავშირებით. რა შეგიძლიათ გითხრათ ამასთან დაკავშირებით? რატომ არ გახდა ეს საკითხი მანამდე აქტუალური ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში? როგორც ჩანს კიდევ ერთი 11 მინისტრი გვეყოლება თავისთავად ხადია და ერთი ადამიანის დასაქმების პრობლემა მოიხსნება დასაქმების მინისტრის შტატის შექმნით. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა თავისთავად ხადია რომ აქ არანაირ რაღაც მნიშვნელოვან პოლიტიკურ ცვლილებაზე საუბარი არ შეიძლება იყოს. ეს არის პიარ აქცია არჩევნების წინ, რომ თითქოს ხელისუფლებას დღეს გაახსენდა რომ უდიდესი პრობლემა ქვეყანაში არის დასაქმება და მხოლოდ 600,000 ადამიანი იღებს საქართველოში დღეს ხელფასს. 2 მილიონზე მეტი ადამიანია სამუშაო ასაკის და აქედან მხოლოდ 30%-ია დასაქმებული. ეს არის რეალობა, რომელსაც თავისთავად ხადია მინისტრის მოხსნა ან დანიშნა ან შინაგან საქმეთა მინისტრის პრემიერ-მინისტრად გადაყვანა ამ საქმეს ვერ უშველა. ბატონო და იმ შემთხვევაში თუ ქართულმა უცხებამ დაიმარჯვა არჩევნებზე, მე ჟურნალისტი ვარ კითხოს, ამ თქვენ რა კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა შეგიძლიათ ამ პრობლემის აღმოსახვლად? მე მისო რთული თემა, დიდი თემა, მაგრამ იქნებ ორივე თეზა მაინც მითხრა. ეს პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანა უნდა იყოს მიმზიდველი ინვესტორებისათვის, არამხოლოდ უცხოელი, არამედ ადგილობრივი ინვესტორებისათვის და მხოლოდ ინვესტორებს შეუძლიათ შექმნან დამატებითი სამუშაო ადგილები. ჩვენ უნდა ავაღორძინოთ სოფლის მეურნეობა და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში მილიონზე მეტი ადამიანი ნამდვილად დასაქმებული იქნება და მათ თავისი შრომით შეეძლებათ ღირსეულად იცხოვრონ. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა კოალიცია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი. მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში ხევიდან დაძრული რამდენიმე ათეულ მანქანიანი კოლონა შემოუერთდება ძირითად ნაწილს, რომელიც უკვე შეკრებილია მცხეთის თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე და ქართული ოცნების მცხეთის აქციაც დაახლოებით 9:30-ში დაიწყება. მადლობა მალხაზ, ეს მალხაზ ჭკადუა იყო. დილიდან კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მცხეთა მთიანეთში მოსახლეობას ხვდებოდა. ბიზინა ივანიშვილი სტეფან წმინდაშიც ჩავიდა, სადაც მოსახლეობას სიტყვით მიმართა. კოალიციის ლიდერმა ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებაზე გაამახვილა ყურადღება. ივანიშვილმა სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამაზეც ისაუბრა, მან ყურადღება უფრო ცენტრად გრძელვადიან კრედიტებზეც გაამახვილა. ისი გაზის პრობლემები რომ ზამთარში წახყოფნით რასაც გაძლევენ, ზაფხულში გაზი არ აგაქვთ, ეს პირველადი პრობლემები უნდა მოგვარდეს PCR-ად და ძალიან სასწრაფოდ. აქ საკმარისია 1-2 გადამუშავებელი საწარმო გაკეთდეს, რომ ხორცი აქ ვებარდებოდეს. მე უხუცესებთან გავარკვიე და ადრესს ვიცოდი, რომ არის აქ რამდენიმე საინტერესო ქვა, კიდევ შეიძლება იქ რამდენიმე საწარმო ოღონ თანამედროვე ტექნოლოგიებზე და არააფათქებით და დამცხრებით მოიპოვოთ ეს ქვებიც. და კიდევ რამდენიმე პატარა საწარმო და დახმარებები, რასაც ქვია, რომ ჩვენ სოფლის მეურნეობაზე გვაქვს ძალიან სერიოზული პროექტი და სერიოზულ ფონდს ვაარსებთ, რომ იოლი და ხელმისაწვდომი ფული გაჩნდეს სოფელში. ამის აუცილებლობაა და ამასაც ჩვენ გავაკეთებთ, რომ უპროცენტო ან დაბალპროცენტიანი ძალიან გრძელვადიანი, რომ ყველა შეეძლოს საკუთარი მეურნეობის, გლეხური მეურნეობის აღორძინება, სადაც შესაძლებელია იქ რომ ფერმერული მეურნეობები ჩამოყალიბდეს, უნდა აღდგეს ყველა სოფელში სკოლა და ბაღი. და ყველა სოფელს უნდა კონდეს საშუალება, რომ შვილებმა ისწავლონ. მცხეთაში აქციის დაწყებამდე სულ რამდენიმე დაახლოებით 9:30 საათი რჩება. ჩვენ ახლა კვლავ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩავთო ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა, რომელიც აქციის ტერიტორიაზე იმყოფება და ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნოდარ, მოგესალმებით. ერთ ორნიკე კიდევ ერთხელ
მოგესალმებით და მე შემიძლია თქვა უკვე რომ თითქმის შემსებულია მოედანი რომელზეც ასე ვთქვათ რომელზეც ეხა ჩვენ მიმყოფები თეატრის მიმდებარე ტერიტორია აქ უკვე მოდიან კოლონები თუმცა ჯერ არ ჩადადის კოლონები რომლებიც რეგიონებიდან ყაზბეგიდან თიანეთიდან და დუშეთიდან დაიზრდნენ ისინი გზაში არიან და სულ ცოტა ხანში შემოუერთდებიან ამ ტერიტორიას ჯერ ასევე არ გამოჩენილა კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილის და მასაც რამდენიმე თვით სავარაუდოდ ელოდებიან აქ თეატრის მოედანზე უფრო კონკრეტულად თუ რა ხდება დღეს რა როგორი იქნება დღევანდელი დღე და რა სალოდება დღევანდელი დღისგან ასე თქვა როგორც ქართული ოცნება რა სპირდება ასევე ქართული ოცნება ცხეთელამომრჩევას ამაზე პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლიდერი გავბატონ მაანა კობახიძე ისაუბრებს მოგესალმებით გავბატონ მაანა მინდა რომ გითხრათ ანუ რა იქნება დღეს რა სალოდება ასე თქვა ქართული ოცნება და თავის შემდეგ რა უნდა ელოდოს საზოგადოება თავად უკვე დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი საარჩევნო კამპანია გრძელდება ეს არის უკვე მეოთხე დიდი აქცია მცხეთა მთიანეთის რეგიონისთვის. ჩვენ ველოდებით მოსახლეობას რაიონებიდან, რომლებიც შემოუერთებიან თანდათან აქციას. საკმაოდ ბევრი ხალხია. მინდა გითხრათ, რომ განწყობა არის ძალიან ოპტიმისტური, ძალიან ამაღლებული, ოპოზიციურად განწყობილია ხალხი და რაც თავარია, ისინი მხარს უჭერენ ქართულ ოცნებას. ძალიან დიდი იმედი აქვს ბატონი ბიძინა ივანიშვილის, ძალიან დიდი იმედი აქვს კოალიციის წევრი პარტიების და ზუსტად იციან, რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები ამ ქვეყნისა და მათი თეოლი ჩვენი მოქალაქის იქნება მოგვარებული. დაწყებული სოფლის მეურნეობიდან, ჯანდაცვიდან, განათლებიდან, სოციალური დახმარებიდან, დაზღვევიდან, ეკონომიკური პრობლემებიდან, საპენსიო ასე ვთქვათ უზრუნველყოფიდან, ანუ ყველა ის პრობლემა, რაც თითოეულ ოჯახს აწუხებს და მე თვითონ ორი დღის განმავლობაში მომიწია დუშეთის სოფლებში სიარული, მე მინდა გითხრათ, რომ სოფლები დაცლილია. უამრავი ადამიანი გადახვეწილია დღეს უცხოეთში, საშოვარზე და აი ამ ფონზე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდია იმედი, რომ მათ მიეცემათ შესაძლებლობა დაბრუნდნენ ამ ქვეყანაში, გაჩნდეს სამუშაო ადგილები სწორედ საქართველოში და მათი შვილები გაიზარდონ სწორედ საქართველოში. მათი განწყობა არის ზოგადად ძალიან ოპტიმისტური. მინდა გითხრათ და აი დღეს სწორედ ეს არის აქ. ძალიან დიდია ეს მოედანი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სავსეა უკვე ეს მოედანი და ძალიან გიხარია. გამარჯობა მანანა, ჩვენ დღეს ვარაუდობთ ზონაზე საუბრობთ იმაზე, რომ დღესაც სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი დაასახელებს ასე ვთქვათ კანდიდატებს. იქნება თუ არა ეს ასე შეიძლება თუ არა დაასახელებს აუცილებლად უკვე რაღაცა ტრადიცია თავით არის. თითოეულ რეგიონში მისი გამოსვლის შემდეგ ის ასახელებს რეგიონში შემავალი რაიონების მაჟორიტარი კანდიდატების ნაობას და ეს არის მოლოდინი. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ღირსეულები არიან ეს ადამიანები და ნამდვილად შესწევთ ძალა, რომ დაამარცხონ ნაციონალური მოძრაობის ასე თქვა მხრიდან დასახელებული ნებისმიერი ოპონენტი, იმიტომ რომ ჩვენსკენ არის სიმართლე, ჩვენსკენ არის ამ ქვეყნის გადარჩენის იმედი, ჩვენსკენ არის სამართლიანობის აღდგენა და ზოგადად ეკონომიკური პრობლემების მოგვარება, რაც 8 წლის განმავლობაში ამ ხელისუფლებამ მოგერმო. ძალიან დიდი მადლობა. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე ქალბატონი მაანა კობახიძე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. რაც შეეხება კოლონებს, მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ის კოლონები ჯერ აქ არ მოსულან და ასე ვთქვათ, ჯერ მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მცხოვრებლები იკრიბებიან. აქ რაც შეეხება კოლონებს, ისინი დაახლოებით რამდენიმე წუთში შემოუერთდებიან აქციას, რომლის დაწყებამდე დაახლოებით 9:30 საათი გარჩება. სწორედ 9:30 საათში ბიძინა ივანიშვილი გამოვა აი ამ სცენაზე, რომელსაც ჩვენ ახლა დაჩი ხედავთ და მიმართავს სწორედ ადგილობრივებს, აქ შეკრებილებს და ეს უკვე როგორც თქვენ ერთ-ერთი ლიდერისგან მოისმინეთ ბიძინა ივანიშვილი ისაუბრებს თავისი პროგრამის უკვე ძირითად რეფორმებზე, თუ რეფორმები უნდა გატარდეს იმისთვის, რომ თავად თვითმართველობა, რეგიონალური თვითმართველობები ასე ვთქვათ, იყოს გამართული და იმუშაოს ეფექტურად. დორნიკე, მადლობა ნოდარ მცხეთთან, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ბიძინა ივანიშვილმა გერგეთის სამება მოილოცა და უხუცესებს შეხვდა. კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს მთის მოსახლეობის პრობლემებზე ესაუბრა. გერგეთში ივანიშვილთან ერთად გოგი თოფაძეც იმყოფებოდა. გამარჯობა, მოგესალმებით. Тут да дамтарებული არ შევიდეთ. ეს არანაირად არ გიკითხებათ, აქ უნდა დავბრუნდეთ ისევ რომ იცოდეთ. ადგილობრივი თვითმართველობა ისე დონეზე უნდა გავაძლიეროთ, რომ ისევ ჩვენ უნდა დავგეგმოთ და ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ჩვენი თავები. აი ეს ტრანსფერი რასაც ქვია და კანონი რომელიც უნდა შემოვიღოთ ჩვენ და
თის რეგიონებისთვის რომ ცენტრი აუცილებლად უნდა დაეხმაროს. ისიც კაცბარ უნდა გადაწყვიტოს, კანონი უნდა გადაწყვიტოს, კანონით უნდა წამოვიდეს ცენტრიდან აქ ფული და აი ეს ფული თქვენ უნდა გაანაწილოს და თქვენი თავი თქვენ უნდა გეკუთვნოდეს. თის ხალხი როგორც უნდა იყოს, თის ხალხი ძალიან ძლიერი ხალხია და ამას აი ახლა საუბრობდით რომ წერმა ვერ დაგვაჩოქა ირგული ყველა მხრიდან შემოდიოდნენ. საკუთარი ხელისუფლება გვიბირებს დაგვაჩოქოს აი ესეთი მდგომარეობა დღეს. Da, ratka unde verse se nivel moherhebe. Pogunda tma tiku arko, plus tu sunt de abzola nesarice. Tat zicleba i se vrogur steli sa cartelo. Magram halki zalian magrat mu martulia. Zalian gargatat nu bierebin. Rahile suplebat sa hoz. Coaliția cartului oțină bise acții și dați trebuie rezultat nahevari să atir ceva ce în manam de șeguzile a imis halkis. Azri mă uvis minut minț acția ze ucă mi-u videa da ikim ope bian schetași. Stefan Zminda Tianeti, Dusheti, Mosahleoba, Cartulio Snebis, Axia, Zedasa Streba, Sorit Ahmad Gilevidan, Mie Marteba, Shega Senetrum, Axia, Dahlovit, Nahivar Sachi, Dait Reba, Sadat, Biznevan, Shulisit, with Gamu Adam, Immortal Shegre, Bilsazoga, Doebas, Chuan Correspondent, Evim Tail, Rizgan, Olbash, Mushab, Nenzheta, Chuan Period, Los, Ashwaleba, Wekneva, Pirda, Pretershi, Chauto, Disini, Zusta, Trameza, Zundashe, Undamivin, Theatron, Tangualicia, Cartulio Snebis, Lider, Evimati, Zilta, Nazi, Luke, Axia, Zem, Robert, Koneha, Ashwaleba, Gatshi, Talimia, Devnut, მცხეთის თეატრონის მიმდებარე ტერიტორიას, სადაც აქციის მონაწილეები უკვე იკრიბებიან, როგორც ხედავთ, მოედანი თითქმის გადავსებულია. Მათ უნდა შეუერთდეს კიდევ სტეფან წმინდიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან დაძრული კოლონები, რომელსაც წუთი წუთზე ელოდებიან უკვე აქციაზე. Წრედაში იმყოფება ჩვენი კიდევ ერთი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე, რომელსაც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმები. შემოვიდა თუ არა უკვე ყველა ის კოლონა, რომელსაც ელოდებიან აქციაზე? ჩვენ შევბრუნდებით ეთერში ამჯერად უკვე არაერთ, არამედ ორ სტუმართან ერთად. ჩვენთან იმყოფებიან ცნობილი რეჟისორები, ბატონ რეზო ჩხეიძე და ბატონ გიორგი თავაძე. მერაბ თავაძე, უკაცრავად პირველ რიგში ბატონ რეზოს მიმართავ. კითხვის ბატონ რეზო, ზოგადად თქვენი დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ? Ne davitre puti darom, titom vinces saheltrodeba, gamoigona, cartuli odsneba, genialuri satauba. Vitor raunda dagerko, ta sa hoi tradiciula tragace, da gamoigone de zet, scunvare, pionerului, aesis, esari martla odsneba. Rațsa ჩვენ ulet, rom, atunci mă vizinam, da, ca na porție ulet, sporebaș, e sari ceveni ulet. Amitom, e satrauri, ne, irada, ai cum zema, da, gonia rom, pe la ce ulet vrem a da mi-a na, i se unda moicțe, rom, kitkos armoidinus, rar, mi se oțneba, da, mere, mihto, zaunda da. Ce mi-o țineba rațari, mi-e da încărgatuiți. Ce mi-o țineba are, rog, kino studia și șevi de la ic, dar în afărul, că nu aparate trei ale, da, film sire. E scoară, dacă te lia studia. Ce mi-o țineba e să arăt, în afărul, galibărul, cartul prinși, film sire. Akina gaumbinare, câte mergura. Scoabeuri rambere, câte vile maragoda. Tavari mesata urze vile maragoda, Tamuki de bune pase a asta. Deurla mesmoi, acum am dat subiele pe scorebași, i se trombezat cartuli, sitwa, sa cartuelos, renome, sa el tot, el a peri alba, amagul deva. I se robor ce în șeferi, sucan da heva chiar, țin sua,
ქართული მეცნიერება, ქართული ხელოვნება, ქართული ზნეობა გაკეთილი ახლა თელერიგიის თქვენ ინსტიტუტები, სამეცნიერო ინსტიტუტები, ან უნივერსიტეტი რადგანშია, ან საერთოდ ძალიან ქართველობამ ბევრი პოზიციები დაუკარგა სპორტში, მეცნიერებაში, ხელოვნებაში, თეატრში. ჯერ ის რა იყო, შეიძლებოდა სტურუას გაგდება საქართველოდან და სხვა თეატრში გაშვება, ამოდენა რეჟისორი ის. Რომ იყო სტურუა, ეს იყო მოვლენა. ეხლა რუსთაველის თეატრში მე მაგალითად მოიტყვიან ხუდი რო შემიგდოს არ შევალდოთ. რამაზი აღარ არის ჭიყვაძე. Rubicul cașeba, rubicul și el de bună, ca să o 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 să Damu care devolează tot coloniale. Nu ră, ce mi damu care devolează, iar eu mă iau Varsul, soplepsi, jerdaiți, coi mere tîndan mere guria, eclat dușe tis raioni, mșe tis raioni. Ese gîți trăari, mă ese ti șeș de bămăcro, mă va răgas. Jaris câți robeli zavor, cine xazze? Da vîmzi. Ai sări, ce mi damu care devolează. Mă vîți roi sări, gamar juba, da ești cineva gamar juba coelasi. Teli cartoli xalchis. Carturi ოცნება სრულდება და ეს არ არის ოცნება, ეს არის ნამდვილი რეალობა და ეს იქნება და იქნება ისე როგორც ჩვენ გვინდა ქართველ ხალხს, ქართველი ხალხი შეცვლის ამ რეჟიმს და იქნება ის რაც ჩვენ გვჭირდება ყველას. Მადლობთ ყურადღებისთვის. Უმეტეს მადლობა, ჩვენ ისევ რამდენიმე წუთი გამშვიდობა. Madlaba Georgias Georgi Manjavidze iqo Bizine Ivanishvili dges Ananurshi mosakhleoba shekhta adgilobriobs gaesaobra da mat problemebs gaesro. Koalitsiis liderma saobris asmtis mishnelobaze gaamakhvila quradgeba kartuldotsnebis liderma mosakhleobis shekitkhvebsats upasuqa. Ivanishvilma shekhveraze misulebs mtastan dakavshirebit sakutari khedvebi gaatsro da prioritetebze esaobra. Kartuldotsnebis lideri oktobershi dagegmil archevnebsats cheexo da mosakhleobas tsori archevanis gaketebisken mouzoda. Este dat gomai tot ce în din tădi dala. Nu va ține drum. Cine este atvart? Este gantrobă box. Și dubia ni gantrobă box cu elas. Da, la mazat cultură, la trise, la tunda. O a fi făcut bine de tot cum rămâne, da? O a ripat. O să la vezi asta, nu asta, nu asta. Așa, el va ieși. Mă fi de etic de mult, da, să la. Nu asta, să zbute დამატებით შეღავათებს და დამატებით პიროვნებებს. ჩემი კოლეგები მუშაობენ ცხეთაში და ჩვენ კლავს საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩავთოთ ნოდარ ჩაჩუა. ნოდარ, მოგესალმებით, შემოვიდეთ თუ არა ის კოლონები, რომელსაც აქციაზე ელოდებიან. Ტორნიკე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლონები. შემიძლია გითხრათ, რომ აქ საკმაოდ გამუდმებით მოდიან კოლონები და გამუდმებით უერთდებიან. Აქ შეკრებილ ადამიანებს აქ შეიძლება ითქვას, რომ უკვე მე გამიჭირდება უბრალოდ ზუსტი ციფრის ან დაახლოებითი ციფრის დასახელება მაინც, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ სცენის მიმდებარე ტერიტორია არის თითქმის მთლიანად გადავსებული. Რაც შეეხება თავად მოედანი არის გაცილებით დიდი მოედანი, ვიდრე იყო ქუთაისში და ასევე ვიდრე იყო ოზურგეთში. თავად კოალიციის ლიდერი კი ჯერჯერობით აქ არ გამოჩენილა, თუმცა აქ იკრიბებიან ასევე როგორც პოლიტიკური ლიდერები, ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები და ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ დავით მაღრაძე. მოგესალმებით ბატონო დავით, როგორია განწყობა პირველ რიგში და რას ეტყვით ასე ვთქვათ მცხეთელებს? თქვენ ხან მცხეთაში იმყოფებით და ელოდებით უამრავ ადამიანს, როგორც მე გავიგებ. Ara chiar velodem. Pirul colisa este eru omra vea de men care tare gamusuli, aia brzolis gasa ziare blat. Esa are tbilisi, kutaisi, scheta, guria, imereti, da, se șemde. Teli sa cartelu, teli mosahleova monacileov sa brzola, si esa are samartilea nobistu iz brzola, esa are tavi sublebistu iz brzola, da, are ganskobileva. Uahresa zapreda sa adresa sa ulo, imdenetro, aia represiu, mankana, domnul sa samdenit cel.
ძალია ამუშავებს ნაციონალურ მოძრაობა თავის ლიდერთან ერთად. აი ვერ გატეხა, ეს არის საქართველოს გაუტეხლობაში არის საქართველოს და აი გამხნევებული მთელი საქართველოს მოსახლეობა. ციფრი არავის აღარ აინტერესებს, იმიტომ რომ ერთი ციფრი არსებობს მთელი საქართველოს მოსახლეობა. და ბატონო დავით, თქვენ ციხლებდით როგორც ვიცი მონაწილეობას მოსამზადებელ სამუშაოებში, ასე ვთქვათ, ინფორმაციულ სამუშაოებში. როგორ მიმდინარეობდა ეს სამუშაოები? როგორია თავად რეგიონებში, ანუ ეს განწყობა რომ გითხრათ? მე ჩემი ძალიან ხაწვილობიდან დავდივარ აი სოფლებში, ხეყორძულა, სადაც ყვარს უერთდება სოფელ ძევში. იქ ამაქ ხაწვილობა გატარებული და მთელი ეს რეგიონი დავლილი მაქვს ფეხი. დღესაც ვაგრძელებ, რა თქმა უნდა. ერთსა და იმავეს ვეუბნებოდით ყოველთვის იმ ხაწვილობიდან დაწყებული დღემდე. მე ცხეთელებით, ზეგველებით, ნიჭველებით, არაგველებით სულყველა რომ ვიბრძოლოთ სამართლიანობისათვის, ჩვენი ტრადიციების გადასარჩენად. დღესაც ამას ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენი ტრადიციები არის ჩვენი კულტურა, ჩვენი კულტურის ისტორია და ჩვენი მომავალი, აი ცნობილი მომავალი, რომელიც ჩვენ სამხედველობაზე და ჩვენი სულიერი თავგადასავალი რომ გავაგრძელოთ, აი ეს შეხვედრები ამის თვალსაჩინო გამოვლინებაა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთან პირდაპირ ეთერში საუბრობდა დავით მაღრაძე. რაც შეეხება მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ მე და ოპერატორს თქო უბრალოდ ეხლა რომ უკვე გაჩვენოთ ის კადრი, რომელიც აი ამ წუთებში და იმ შეკრებელი ადამიანები, რომლებიც ამ წუთებში აქ სცენის მიმდებარე ტერიტორიაზე არიან, ეს არის საკმაოდ დიდი ტერიტორია. მე გამიჭირდება ზუსტი ციფრის დასახელება, თუმცა საერთაშორისო მედიას აქვს ასე ვთქვათ საკუთარი დათვლის მეთოდები და ერთ-ერთი დათვლის მეთოდის მიხედვით ასე ვთქვათ იზომება კვადრატული რაოდენობით, ასე ვთქვათ თუ რამდენი კვადრატულია თვითონ მოედანი, სადაც არიან შეკრებილები ასე ვთქვათ ადამიანები და შემდეგ უკვე ეს კვადრატულობა მრავლდება ამ ერთ კვადრატულზე მრავლდება 4 ადამიანი და სწორედ აქედან ითვლის საერთაშორისო მედია საერთო რაოდენობას თუ რამდენი ადამიანი ესწრებოდა ამა თუ იმ შეკრებას. ეს არის ის მონაცემები, რაც ამ წუთებში შემიძლია გითხრათ. აქციის დაწყებამდე დაახლოებით 20 წუთი რჩება და ზუსტად 20 წუთში ქართული ოცნება კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი უკვე აქ შეკრებილ ხალხს მიმართავს და საკუთარი პროგრამის ძირითად პრინციპებს გააცნობს აქ მყოფ ადამიანებს. თორნიკე, მადლობა ნოდარ. ეს ნოდარ ჩაჩურა იყო, რომელიც მცხეთიდან საუბრობდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მთელი დღის განმავლობაში აქციის დაწყებამდე შეხვედრებს მართავდა მცხეთა მთიანეთის სხვადასხვა სოფელში. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ფასანაურშიც იმყოფებოდა, სადაც მოსახლეობას შეხვდა, ადგილობრივებს გაისაუბრა და მათი ყოფითი პირობები დაინტერესდა. ივანიშვილმა მოსახლეობას მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი წარუდგინა. დუშეთის რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი იქნება. დავით, ეს ხალხო ბატონები ძინა. აგერ არიან თუ ჩემი მეგობრები, რადესავები, ახლობლები. დავასრულებთ ეს ეგარმოდოს რა. თუ მუდაც არის? აქ რო ჩამოვიდნენ და აშენეს, იქიდან წამოვიდნენ ეს. სამდე ხო ცოდაკები. კიდედან მოდივარ, ახლა მე გერგეთაზე ვიმოცეთ, მე რაღაცის სტეფანს გინდაში ვიყავი. სამართლიანობას აღვადგენ ძალიან სწრაფად მოსვლიდა. ამას არ ჭირდება დიდი ფული და ინვესტიციები, რომ სასამართლო იყოს სამართლიანი, პროკურატურაც და სასამართლოს განვაძავოთ და ყველას თავი დანიშნულება ქონდეს. პოლიცია ხალხის სამსახურში ჩადგეს და არა ხალხის დათვლასა და დაჩაგვრაზე იზრუნოს. ამას გავაკეთებ ძალიან სწრაფად. მე დიდი ხნის განმავლობაში არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია მთისა და ბარის კავშირი, ვისი ვიცე-პრეზიდენტიც მე ვარ. ეს პროგრამები მთის განვითარების ასე ძალიან კარგად ვიცი მთის. მე ახ არ დავაბადებულა მთაში, ისე გავიზარდი ახ მთაში, ისე ძალიან კარგად ვიცი ეს პრობლემა და ვეცდები რომ ყველაფერი ისე მოხდეს როგორც ამ ხალხს უნდა. ძალიან მოხსნოს და ძალიან კმაყოფილები ვართ მთელი მთიულეთი. დაუცილებლად უნდა გამოიმარჯოს ბატონმა ირაკლი. ბატონი ირაკლი არის უაღრესად კეთილშობილი პიროვნება. მთელი ფასანაური, მთელი მთიულეთი უდგივართ გვერდში და ყველანაირად ეცდებით, რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ მაქსიმუმად. მე იმედი მაქვს, რომ ბატონი ბიძინა რაცაც დაგვიწყდა, ყველაფერს გააკეთებს. კოალიცია ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე დაახლოებით 9:30 საათი რჩება. აქციის ტერიტორიაზე, სადაც აქცია უნდა დაიწყოს, იქ იმყოფება ჩემი კოლეგა მალხაზ ჭკადუა და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მალხაზ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოემზადეთ. აი მოღონ გაგვიშვიდა დათვა. აი კოალიციის აქციის დაწყებამდე რამდენიმე წუთი დაძრა, ჩვენ შეგვიძლია კოალიციის ერთ წევრს იურის დეკაბრისელიას ვისაუბროთ. პირდაპირ ეთერში მოგესალმებით, ქალბატონო ეკა.
Te საზოგადოება რა ახალ კონკრეტულ პოლიტიკურ გზანილებს მოისმენს კოალიციის სხვადასხვა ლიდერიზგან. მივეთამები თქვენს მაყურებელს, მინდა გითხრათ რომ დუშეთში ვარ ერთი კვირა, სოფელ დავდივართ, აი მთელი თის სოფლები მოვიარეთ, არის საოცარი განწყობა. აი გაჭირვების მიუხედავად რა ჩვენ ნახეთ დუშეთის სოფლებში და ცხეთათიანეთში ეს განსაკუთრებით იგრძნობა, არის საოცრად დიდი მოლოდინი და საოცრად დიდი მზაობა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის წინ. დღეს ბატონი ბიძინა პირადად ისაუბრებს იმ მთავარ საარჩევნო ზამნილებზე, საარჩევნო პროგრამაზე, რომელიც კონკრეტულად ცხეთათიანეთის რეგიონისთვის არის შემუშავებული, ის გააცნობს ცხეთათიანეთის მოსახლეობას, რას პირდება ქართული ოცნების ლიდერი არჩევნებში გამარჯვების შემდგომ და დღეს ის წარუდგენს მაჟორიტარობის კანდიდატებს ცხეთათიანეთის მოსახლეობას. ძალიან საინტერესო იქნება ეს გამოსვლა როგორც ყოველთვის და დღეს ძალიან დიდი აქტიურობაა, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობდა, რომ შეეფერხებინა ხალხის ნაკადი, იყო დაშინების მცდელობა, იყო მუქარა, იყო ოჯახებში მისვლა და ასე შემდეგ, მაგრამ ხალხი არის საოცრად იმედიანად განწყობილი და აი ყველა კუთხიდან, ყველა რაიონიდან, ყველა სოფლიდან არიან ჩამოსული ადამიანები. ჩვენ პირადად მოუძღოდით კოლონას მე, ბატონი მერაბთავაძე, ქეთი დოლიძე, ბატონი ზურა აბაშიძე, სხვები, ძალიან ბევრი ადამიანი იყო აი ამ კვირის განმავლობაში ცხეთათიანეთის სოფლებში და უამრავი ადამიანი ჩამოვიდა. თქვენ ნახავთ დღეს რაოდენ დიდი იქნება სწორედ აი ამ რეგიონის მართლაც განწყობა, მხარდაჭერა ქართული ოცნების ლიდერის მიმართ. ქაბატონოდათ, ჩვენ ვისაუბრეთ აქციის დაწყებამდე ასევე ქაბატონ თინა ხიდაშელს, მან თქვა რომ დღეს ძირითადი აქცენტი და მთავარი პრიორიტეტი გაკეთება ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებზე. რამე ახალ თქვა უფრო კონკრეტულად დაგვიკონკრეტებით, რას გულისხმობდა ქაბატონო? ლაპარაკია ადგილობრივი თვითმმართველობაზე, რომელიც იქნება მართლაც ხალხის გამგებლობა, იქნება საუბარი სოფლის ფეხზე დაყენებაზე და თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული პრიორიტეტი და გეგმა როგორ უნდა დადგეს სოფელი ფეხზე და ძალიან დიდი ინვესტიციების ჩადებას პირდება ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი არჩევნების შემდგომ სოფლის მოსახლეობას უფასო სამედიცინო მომსახურება, განათლება და სამუშაო ადგილები დასაქმება, ეს არის მთავარი პრიორიტეტი, რომელიც ექნება ცხეთათიანეთის მოსახლეობას და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან კარგად გრძნობს ხალხი რომ ბატონი ბიძინა რასაც დაპირდება ამ ხალხს, ის ყველაფერი აუცილებლად შესრულდება განსხვავებით ხელისუფლებისგან და ნაციონალური მოძრაობისგან, რომელმაც 8 წლის განმავლობაში გააღატაკა ეს რეგიონი. სოფელი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია დღეს, ყველა სოფელი, რომელიც კი ჩვენ მოვიარეთ. ასე რომ ძალიან საინტერესო იქნება დღეს ქართული ოცნების ლიდერის მიმართვა ცხეთათიანეთის მოსახლეობისთვის და კანდიდატების, რომელიც დასახელდება დღეს ამ რეგიონში. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ქართული ოცნების ერთ-ერთი წარმომადგენელი ლურის ეკაბესელია. ჩვენ ასევე საშუალება გვაქვს ქართული ოცნების კიდევ ერთ წარმომადგენელს, პარლამენტარ გია ციგარიშვილს მოუსმინოთ. ბატონო გია, საუბარი იყო კანდიდატებზე, ბუნებრივი ალბათ ძირითადი მესიჯი იქნება ბიძინა ივანიშვილისგან, მაგრამ თქვენ ხო ართლოთ ინფორმაციას, ვინ არიან ქართული ოცნების კანდიდატები ცხეთათიანეთის რეგიონში? მე ფლობ ამ ინფორმაციას, ოღონდ ყველაფერს თავის დრო აქვს და ამას ყველაფერს მოახსენებს საზოგადოებას კოალიციის ლიდერი, რა თქმა უნდა. დღეს საუბარი იყო ასე იმ ახალ პოლიტიკურ მესიჯებზე, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებზე, რაც სხვადასხვა ლიდერის ინფორმაციით ამ ინფორმაციას მოისმენს განცხადებას მოსახლეობა და საზოგადოება. თქვენი აზრით, თქვენ ბრძანდებით პარლამენტის წევრი, თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოში თვითმმართველობა გახდეს ხელმისაწვდომი და სხვა რეალური? საუბარია ბევრი ანალიტიკოსისგან იმაზე, რომ საქართველოში თვითმმართველობა არ არის იმდენზე, რამდენიც უნდა იყოს. ბატონო, თავარი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა გავიმარჯოთ არჩევნებში. ეს არის უმთავრესი რა. ამის შემდეგ მე ვფიქრობ, კანონმდებლობაში იქნება შეტანე ძალიან ბევრი ცვლილება. თავიდან ბოლომდე გადასამუშავებელია კანონმდებლობა, რომელიც მოქმედებს ამ მიმართულებით. თქვენ იცით, რომ 2005 წელს ნაციონალურ მოძრაობამ ფაქტურად მოსპო პირველი დონის თვითმმართველობები, გადაწერა თავიდან თვითმმართველობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონი, დაამახინჯა მისი ძირითადი არსი, დააშორა თვითმმართველობა მოსახლეობას, აიტანა მეორე დონეებზე, ანუ რაიონის საკრებულოებში და სოფლის დონეზე თვითმმართველობა საერთოდ აილაგმა და ამოიშანთა. ამან მოწყვიტა თვითმმართველობები ადგილობრივ მოსახლეობას და ახლა თქვენ რომ ჩაბრძანდეთ სოფლებში და ნახოთ
უამრავ სოფელს ნახავთ საქართველოსში, სადაც მოსახლეობა უბრალოდ არ იცის ვინ არის მისი წარმომადგენელი არათუ საქართველოს პარლამენტში, არამედ ადგილობრივ საკრებულოებში, ადგილობრივ თვითმმართველობით ორგანოებში. თვითმმართველობით ორგანოებს არ გააჩნიათ თავიანთი ბიუჯეტები. Ძლიერი ბიუჯეტის გარეშე წარმოუდგენელია ძლიერი თვითმმართველობის აშენება და ჩამოყალიბება ქვეყანაში. Ეს არის აბსოლუტურად შეგნებულად გაკეთებული. შეგნებულად გაკეთდა ამავე წლებში 2004-2006 წლებში მკაცრად ცენტრალიზირებული სახელმწიფო ბიუჯეტი. აი დაინერგა ეს ცვლილება, რამაც მე ვფიქრობ ძალიან ცუდი შედეგი მოუტანა საქართველოს. ფაქტიურად გადასახადების 90%-ზე მეტი, უფრო მეტი 95% იკრიბება და მიემართება ცენტრისკენ, თბილისისკენ. შემდეგ მთელი რეგიონები, მთელი სოფლები, მთელი რაიონები ცხოვრობენ ტრანსფერებზე. ანუ ხელგამოწვენილები ევედრებიან მუხლებ დაჩოქილები პირდაპირ ამ მსუშველობით დედაქალაქსა ცენტს, რომ თბილისმა გამოყოს ტრანსფერები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ეს მიდგომები თავიდან ბოლომდე უნდა გადაისინჯოს. რეალური თვითმმართველობა, რეალური ბიუჯეტები ადგილობრივი უნდა მიეცეს, მიეკუთვნოს სოფელს და რაიონს და რეგიონს. და ჩვენ რაც შეიძლება უნდა თავისუფლება მივცეთ სოფლებს, რაიონებს და რეგიონებს, მიიღონ თვითონის გადაწყვეტილებები, რომელიც აწყობს კონკრეტულ სოფელს, კონკრეტულ უბანს, კონკრეტულ რაიონს და არ უნდა ჩავერიოთ იმაში, თუ სად უნდა გაკეთდეს ბოგირი, სად უნდა გაკეთდეს ხიდი, სად უნდა გავიდეს წყალი, სად უნდა შეკეთდეს მილი. ეს არ არის თბილისის გადასაწყვეტი საქმე. Magram Mihail Saakashvili ყველგან ხელს აფათურებს. ყველგან აფათურებს ხელს, იმიტომ რომ ეს არის სრულად ცენტრალიზებული ბიუჯეტი, არც ერთი თეთრი ფინანსთა სამინისტროს ხაზინის მიხელ სააკაშვილის ნებართვის გარეშე არსად არ იხარჯება. ყველაფერი ხმარდება პოპულიზმს, ყველაფერი ხმარდება ეგრეთ წოდებული რეგიონალური პროექტების გახორციელებას. სინამდვილეში არაფერი არ კეთება სოფლად, არავინ ამ ადამიანებს არაფერს არ ეკითხება და ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ უნდა დაუბრუნოთ სოფლას. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა გია ცაგარეიშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი და ქართული ოცნების ერთ-ერთი წარმომადგენელი. რამდენიმე წუთში დაიწყება ქართული ოცნების რიგით მეოთხე აქცია, რომელიც გაერთიანებს ცხეთამთიანეთში კოალიციის მხარდამჭერებს. Მადლობა მალხაზ მცხეთიდან მალხაშ ჭკადუა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების აქციაზე დასასწრებად მოსახლეობა რამდენიმე საათით ადრე შეიკრიბა მცხეთაში. მცხეთაში უკვე იმყოფებიან კახა კალაძე და ბერა ივანიშვილი. ისინი აქციაზე შეკრებილ მოქალაქეებს შეხვდნენ და მათ ავტოგრაფებიც კი დაურიგეს. კახი კალაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ დღევანდელი აქცია ისეთივე ხასიათს იქნება, როგორც წინა აქციები იყო. მარა შვიდა ჩაივლეს ყველაფერი. ეს აქციები გაგრძელდება რეგიონებში და საერთოდ მთელი საქართველოს მასშტაბით. ასეც მარა შვიდათ ვეცდებით ჩავატაროთ ყველაფერი და მივაწმინოთ ქართულ მოსახლეობას ის რეალობა, თუ რა ხდება დღეს საქართველოში. მე ახალ სიმღერაში ვასრულებ თავისუფლება ქვია სიმღერას. მთელი სული და გული ჩავდი ამ სიმღერაში და იმედია მივიტანი ემოციას სმენელამდე, რაც მე ვიგრძენი ამ სიმღერის წერისთვის. მოგვივიდა ინფორმაცია ადგილობრივი მკვიდრებისგან, რომ მცხეთის გამგეობის წევრები და საკრებულოს წევრები აპირებენ, რომ ჩაშალონ შეხვედრა. მათ როგორც ვიცი უნდათ, რომ კვერცხები ისროლონ და პამიდურები და ეს. რას ელოდებით კონკრეტულად თქვენ? ყველაფერს კარგს გენაცვალე. ყველაფერ კარგს ველოდები. იმის გარდა რაც ახლა ხდება. ორ სიტყვას გეტყვი შეიძლება? ქართულ ოცნებას გაუმარჯოს. მოვედი.